მოგესალმებით, მედიაკავშირი ობიექტივი პირდაპირ ეთერში აგრძელებს მაუწყებლობას. მე მარიამ ჭედლიჯე, ჟურნალისტი გახლავართ და ერთი საათის განმავლობაში თქვენთან ერთად ვიქნები, შევეცდები გაგაცნოთ ის თემები, რომლებზეც უფრო დაწვრილებით, რომლებზეც დღეს ჩვენ გვექნება საუბარი და გეტყვით, რომ ჩვენი საუბრის თემა იქნება და გავამახვილებთ ყურადღებას იმ პრობლემებზე, რომლებიც ქალაქ თბილისის მერიის მხრიდან ჯერ კიდევ არ მოგვარებულა. კონკრეტულად მეხანძრე მაშველთა მოსაგვარებელ საკითხებზე ვისაუბრებთ, ასე რომ დარჩით ჩვენთან, მე კი აუცილებლად შეგახსენებთ 2388 05, გამოდით პირდაპირ ეთერში, გამოხატეთ და აფიქსირეთ საკუთარი მოსაზრება. რა თქმა უნდა, ველით თქვენ ზარებს ასევე Skype-ის ჩართულობას, მისამართზე ობიექტივი და აქვე შეგახსენებთ, რომ გაქვთ საშუალება ობიექტივი.net, ესტუმროთ ჩვენს ვებგვერდს და პირდაპირ რეჟიმში გვიყუროთ პარალელურ რეჟიმში პირდაპირ ეთერში. ასე რომ დარჩით ჩვენთან. მე შეგახსენებთ, ჩვენი სტუმრები დღეს გახლავთ გიორგი დიასამიძე, მეხანძრე მაშველთა პროფკავშირის ორგანიზაციის თავმჯდომარე და ამავე ორგანიზაციის მოადგილეები ლევან როსტომაშვილი და გრიგოლ სხილაძე. მოგესალმებით ბატონებო, მიხარია რომ დღეს ჩემი სტუმრები ბრძანდებით და მით უფრო მახარებს ის ფაქტი, რომ დღეს ვისაუბრებთ იმ პრობლემებზე, რომლებიც ჯერ კიდევ მოუგვარებელია დღევანდელ რეალობაში და ძალიან ბევრი საკითხები არის კვლავ გადასაჭრელი. მით უმეტეს, როდესაც ეს საკითხები ეხება იმ საზოგადოების წარმომადგენლებს, რომლებიც თბილისში ცხოვრობენ და მეტად აქტუალურია. ჩვენ მსმენელებს მე კიდევ ერთხელ შევახსენებთ 2388 105, გამოდით პირდაპირ ეთერში და გამოხატეთ და აფიქსირეთ თქვენი მოსაზრება, თქვენ თუ გაქვთ იგივე პრობლემები, აუცილებლად თქვენ მოსაზრებებსაც ველით და თუ გაგშენიათ, რა თქმა უნდა, იმ თემასთან დაკავშირებით, რომლებზეც ჩვენ ყურადღებას გამომახვილებთ, რა თქმა უნდა, გექნებათ ამასთან დაკავშირებით პრობლემები შექმნილი და ველით თქვენ ზარებს, თქვენ გამოხმაურებას, ასე რომ მგელით თქვენ თითოეული თქვენგანის მოსაზრებას. და პირველი შეკითხვით უნდა გადმოვიდე თქვენთან, ბატონო გიორგი. საინტერესოა, მეხანძრე მაშველის საქმიანობით დავიწყოთ, დღის რეჟიმი როგორ გაქვთ გაწერილი? როგორ იწყებთ დღეს და როგორ ასრულებთ დღეს, ასე ვთქვათ? პირველ რიგში მოგესალმებით თქვენს და თქვენს მაყურებელს. მადლობას გადავუხდი სტუდია ობიექტივის მოწვევისთვის. რაც შეეხება მეხანძრე მაშველის საქმიანობას, მოგახსენებთ, რომ მეტად რთულია, საპასუხისმგებლოა. მეხანძრე მაშველთა სრული უმრავლესობა მზად არის თავისი სიცოცხლის რისკის ფასად გადაარჩინოს სხვისი სიცოცხლე. მეხანძრე მაშველის საქმიანობა იწყება დილის 10:30-დან მეორე დილის 10:30-მდე. ეს არის 24 საათიანი სამუშაო გრაფიკი. ძირითადად არის მეტად დატვირთული. ანუ 24 საათის განმავლობაში ხართ თითოეული თქვენგანი დატვირთული და ეს გაწერილი არის თითოეულ თქვენგანზე, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. დატვირთულია, განსაკუთრებით არ აქვს მნიშვნელობა ეს მეხანძრე იქნება თუ მაშველი იქნება, ხშირია შეიძლება დღეში მაშველთათვის დღეში შეიძლება იყოს 25 გამოძახება, 20 გამოძახება. დატვირთული მუშაობის გრაფიკია. საინტერესოა, როგორც ჭორები ვრცელდება, ისეთი სამუშაოს დავალებაც ხდება თქვენზე, რომ რაც თქვენს მოვალეობებში არ შედის. რა იგულისხმება კონკრეტულად, რომ დავაკონკრეტოთ? ამასთან დაკავშირებით მე მინდა გითხრათ, რომ მართლაც საუბრობენ ჩვენი თანამშრომლები ამ თემებზე, ნამდვილად ხდება, როგორც ისინი ამბობენ და ერთი და ორი ადამიანი არ ამბობს ამას. მე ვფიქრობ, ამ თემას ჩვენ განვავრცობთ შემდეგშიც. ხდება ნამდვილად არის ასეთი თემები და ნამდვილად არის ისეთი თემები, რაც მეხანძრე მაშველთა მოვალეობებში არ შედის. ძალიან საინტერესოა, ბატონ ლევან, მოდით უფრო დავაკონკრეტოთ ის საქმიანობა, რომელიც არ გევალებათ და თქვენ გავალებენ. არის მაგალითად სამსახურში არის, რომ აი ეს ვთქვათ მანქანა მიდის, სადღაც სამუშაოებია ჩასატარებელი, რომელიც არ ექვემდებარება კონკრეტულად სამაშველო საქმიანობას. სხვა სამუშაოები არის კიდევ ისეთები, რომელიც გამოდის, ვთქვათ, არ შედის მაშველთა უფლებებში, მაგრამ არის იგივე თუნდაც არის მაგალითად მოქალაქეს კარი ჩაეკეტა ახლა ეგ საგანგებო მდგომარეობა, არაფერი არ არის. ან სასწრაფოს ვეხმარებით, როცა ავადმყოფია ჩამოსაყვანი, ლიფტშია მიუხედავად იმისა მოქალაქე გაჭედილი და არის ლიფტი ორი ემსახურება იმას. ასეთ თემებზე ჩვენ არასდროს მინდა ამაზე გავამახვილო ყურადღება, რომ არასდროს უარს არ ვიტყვით გაჭირვებაში ჩავარდნილ მოქალაქეზე, უარს არასდროს არ განვაცხადებთ. ანუ დავეხმაროთ და გვერდში დავუდგეთ, არ არის პრობლემები. ამისგან განსხვავებით კიდე არის სხვა თემები იქ შეიძლება იყოს იმაზე ყურადღება განმახვილებული, რომ თქვენ ასე მოსახლეობას ან ვიღაცას ეგონოს, რომ ამათ ამის გაკეთება არ უნდათ. ნუ ეს გამორიცხულია პრობლემა. არ არის აუცილებლად, აი სასწრაფო ავადმყოფი იქნება ჩამოსაყვანი მე-16 სართულია, ის არის, როცა ადამიანს უჭირს, არასდროს არ დაუხევია მაშველებს, მეხანძრეებს და არც დაიხევენ უკან. მით უმეტეს საქმიანობაზე მინდა გავამახვილო ყურადღება მაშველთა მეხანძრეების საქმიანობაზე. აი ისეთი დღეები ყოფილა, ადამიანი თვითონ აი ფიზიკურად 24 საათის განმავლობაში იწყება მუშაობა. მეთაურს, რომელიც არის ჯგუფის მეთაური, აქვს უზარმაზარი პასუხისმგებლობა. თქვენ წარმოიდგინეთ, ადამიანის სიცოცხლე გაბარია. მერე ნანახი პირადად ჩვეულებრივ მეხანძრე როგორც მუშაობს, ისე მაშველი მუშაობს ხანჯარზე, ოდნავ განსხვავებული თემები აქვთ იქ სამუშაოდ. აი თქვენ წარმოიდგინეთ, აი საზოგადოებაზე მინდა გავაკეთო მეტი ის რომ აქცენტი რომ გაიგოს უფრო ადრე იყო რაღაც აზრია შეიძლება არა აქვს ვიღაცას შექმნილი რა არის საერთოდ ხანძარი და სამაშველო საქმიანობა. ადამიანი წარმოიდგინეთ თქვენ ალმოდებულ სახურავზე, კარგად სახურავის ქვეშ რა თქმა უნდა ხის მასალა არის და ძალიან ძლიერი წვადია ის და ადამიანები თავის სიცოცხლეს რისკავენ ჯანმრთელობას ყველაფერს ზედ ამ ალმოდებულ სახურავზე ადიან და ცდილობენ რომ ეს ადამიანები და მათი მატერიალური ქონება გადაარჩინონ. რისკავენ თავის სიცოცხლეს და აყენებენ ყოველგვარ ჯანმრთელობას. აი მე პირადად ყველაზე დიდი გაკვირვება მინდა გამოხატო, რომ ადამიანები 20 წელია, 25 წელია მუშაობს ამ სამსახურში და უპენსიოდ და იმით მიდიან რა, ვერ იღებენ პენსიას და რჩებიან უხელფასოდ და აი ძალიან ცუდია რა, აი მე მუშაობ დაახლოებით 4 წელია ამ სამსახურში და არ ვიცი, ყველაზე დიდი უსამართლობა მიმაჩნია საერთოდ ამ ადამიანებზე რა ეს. მეორე მხარეა კიდე ეს სამუშაო რა, აი სამაშველო საქმიანობა ეხლა გაყოფილი ვარ ცალ-ცალკე რა და მაშველების საქმე რაც არის, აი 24 საათის განმავლობაში ეგ ნათქვამია რა. 12 საათის განმავლობაში თქვა დაიწყო რაღაც გამოძახებები და ბევრი ქონდა თქვათ 10-15 გამოძახებები, ფიზიკურად რა თქმა უნდა დაიღლები, არ იცი იქ რა სამუშაოს ჩატარება მოგიწევს და მოხვალ ნაწილში დაღამდა დასასვენებლად, უბრალოდ უნდა დაისვენო, ხო? საჭიროა, იმიტომ რომ 12 საათის განმავლობაში ადამიანი ფიზიკურად მუშაობს, იმას უკვე ყველანაირი ენერგიის რესურსი ამოწურული აქვს. შეიძლება შემოვიდეს ისეთი შეტყობინება, ან ხანძარი, ან თუნდაც სტიქიური უბედურება დაიწყოს, შენ მოქმედებას მოითხოვს ძალიან საპასუხისმგებლოდ, ძალიან. და მობილიზებას და მობილიზება. ეს არის ყველაფერი. და საინტერესოა, როდესაც ასეთი გამოძახებები ხდება, როგორც თქვენ ამბობთ, მძიმე გამოძახებები, რა სახანძრო სამაშველო აღჭურვილობა გაქვთ და არის თუ არა დაკმაყოფილებული ის პირობები, ასე ვთქვათ, რომელიც საჭიროა, რომ არსებობდეს რეალურად თქვენს, ასე ვთქვათ, საწყობებში. საინტერესოა ბატონო გიორგი. სახანძრო სამაშველო აღჭურვილობას რაც შეეხება, გარედან კარგად ჩანს, ყველაფერი კარგად ჩანს. ლამაზი მანქანები დადიან, მშვენიერი, მაგრამ არის პრობლემები შიგნიდან, ვინც ჩაიხედება, ნამდვილად არის პრობლემა. როდესაც ჩვენ სააგენტოს ხელმძღვანელთან, ბატონ თეიმურაზ გიორგაძესთან ვიმყოფებოდით, საუბრობდით პირველად როდესაც წავედით, ელემენტარული მოთხოვნები გვქონდა, ელემენტარული რაც შეეხება ფორმას, ფორმებს, გამჭვირვალეობას სამსახურებრივი ბიუჯეტის და ეს ფორმა შეეხება ალბათ სახანძრო სამაშველო აღჭურვილობა. დავიწყებ ფორმით რა. არის ბევრი მეხანძრე მაშველი, რომელსაც 3-4 წელია ფეხზე ჩექმა არ რომელთაც ფეხზე ჩექმა არ მიუწიათ. რაც შეეხება ფორმებს. როდესაც ჩვენ კიდევ ურთიერთობა გვქონდა ბატონ თეიმურაზ გიორგაძესთან, ურთიერთობა ყოველთვის გვექნება ალბათ, ამის იმედი მაქვს. როდესაც გვქონდა ურთიერთობა, მისმა მოადგილემ აღნიშნა, რომ 25-ში უნდა ჩატარებულიყო ტენდერი. დიახ. ფორმებთან დაკავშირებით 25 თებერვალს. თებერვალიც გავიდა, მარტიც გავა ალბათ. თუმცა მხოლოდ და მხოლოდ ფორმებზეა აქ საუბარი. ის აღჭურვილობა, რომელიც აუცილებელია, ვთქვათ, თუნდაც ხანძრის ჩასაქრობად, ტექნიკა, რომელიც თანამედროვეა, რომელიც ვთქვათ, მსოფლიო სტანდარტებს აკმაყოფილებს. არის თუ არა ეს ყველაფერი მობილიზებული თქვენ საწყობებში, თუ არ არის? თუ სანახევროდ არის მხოლოდ და მხოლოდ გაკეთებული ის ყველაფერი, რაც საზოგადოებას უნდა ემსახურებოდეს. კი ბატონო, მინდა ვთქვა, აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ ნამდვილად რაღაც ეტაპზე ნამდვილად გაუმჯობესდა. როგორც თვითონ აღნიშნავენ მეხანძრე მაშველები, მე პირადად 5 წელია ვმუშაობ. დიახ. და ვისაც უმუშავია 15-20 წელი, ამბობენ რომ ნამდვილად გაუმჯობესდა ის ტექნიკა, აღჭურვილობა. თუმცა რომ შევადაროთ მსოფლიო სტანდარტებს. რაც შეეხება რომ შევადაროთ. ასე ავიღოთ ეს საკითხი. ახლა მსოფლიო სტანდარტებს ნამდვილად ვერ შევადარებთ, იმიტომ ვერ შევადარებთ, რომ თუნდაც ეგრეთ წოდებული აბიასკა, რამდენი ხანია გეტყვით ეხლა, დაახლოებით 3-4 წელი, კარაბინები, რვიანები, თოკი აცხადებენ, რომ თოკი ყოველთვის ისინჯება და ეს ტექნიკა. მე გეტყვით, რომ არ ისინჯება. 3-4 წელი არის, არც შეცვლილა, არც ისინჯება. და სამწუხაროდ გამოდის, რომ საზოგადოების იმ ადამიანების სიცოცხლე არის კიდევ უფრო მეტი რისკის ქვეშ, ვთქვათ, როდესაც ხანძრიდან გამოყავს ადამიანი, თოკით შეიძლება გაწყდეს თოკი და სამწუხაროდ ადამიანი ხანძრიდან, კი ბატონო, ხანძრიდან საშუალო მდგომარეობაში. კი ბატონო, მოგახსენებთ, ხანძრიდან ადამიანის გამოყვანისას თოკი ნაკლებად გჭირდება. არა, მე ვგულისხმობ შესაძლოა ვთქვათ სამაშველო გასაგებია, კი პასუხებთ ეხლავე. შეიძლება არის ყველაფერ შემთხვევაზეა, შეიძლება ეს მოხდეს, იმიტომ რომ ნამდვილად არ მოწმდება ეს. ამას ვამოწმებთ ჩვენ ინდივიდუალურად მეხანძრე მაშველები, ყოველ მიღება გადაბარებაზე ჩვენ თვითონ ვამოწმებთ. ჩვენ რის საშუალებაც გვაქვს, ისე ვამოწმებთ. ასევე პრობლემა არის საუბრობენ მეხანძრეები. ანუ გამოდის ეს ყოველივე თქვენ სინდისზეა. ესე გამოდის ნამდვილად. ამასთან ერთად საუბრობენ მეხანძრეები სახელურებზე, რომლის მეშვეობითაც ხდება ხანძრის ქრობა. ამბობენ, რომ არ არის საკმარისი სახელურები, ამბობენ, რომ ძველია, დაზიანებულია და სახელური უნდა იყოს 20 მეტრი დაახლოებით და უმეტეს შემთხვევაში ეს არ აღწევს 20 მეტრს. ეს სახელურები დაზიანების გამო ის შემოკლებულია, გადაჭრილია, გაკეთებულია და ასე შემდეგ. არის უამრავი პრობლემაა, სხვადასხვა სახის პრობლემები არის, ნამდვილად არის. გასაგებია, პირველი ზარია პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით, ისაუბრეთ. მოგესალმებით, ჩემო კარგო, დიდი მადლობა თქვენ რომ მეხანძრეები მოიწვიეთ. მე სასტუმრო ხიბლიდან გაწუხებთ და ძალიან დიდი მადლობა ღრმა პატივისცემა მინდა ყველას გამოუხატო, რომლებიც ჩვენთან მოვიდნენ. 25-ში იყო ხანძარი სასტუმრო ხიბლში, ჩემო კარგებო. ესენი რა დღეში არიან? უგულავამ და საერთოდ 9 წელიწადი ჯალათები რომ მართავდნენ საქართველოს და ჯერ კიდევ 80% ადგილებზე არიან. გადაკეტილი გვაქვს აი ხანძრის დროს გასასვლელი. ორ სადარბაზოიანია ეს სასტუმრო და ესე იგი მეორე სადარბაზოში ვერ გახვალ, იმიტომ რომ რამოდენიმე ადგილას გაყიდეს ეს სასტუმრო და ყველაფრის უფლება მისცეს მათ, იმიტომ რომ მე აქ 19 წელიწადია, 20 წელიწადია უკვე ვცხოვრობ, სახელმწიფომ შემოგვასახლა ჩვენ კომპაქტურად დასახლებულები ხიბლში. და რა დღეში იყვნენ? მე დღეს ცოცხალი არ ვიქნებოდი, ასეთი კარგი ახალგაზრდები რო არ ყოფილიყვნენ, იმიტომ რომ ორი არ წამოვიდა, თურმე იქ ისეთი ცეცხლია და ვერ გამოვიყვანთო და ორი ახალგაზრდა კიდე ნიღბები წამოვიდნენ და მე საერთოდ სუნთქვა და ყველაფერი შეკრული მქონდა დედიკო. დიდი მადლობა. მე მგონია ახალი მთავრობა ყველა მაღლივ კორპუსებს მიაქცევს ყურადღებას და ის რაც ამათ დაარღვიეს და ყველაფერში ფულს იღებდნენ, იმას ისევ დააბრუნებს, როგორც პროექტში იყო გაკეთებული ეს ყველაფერი. დიდი მადლობა რომ მომისმინეთ და დიდი მადლობა თქვენ რომ მიაქტიურეთ. გაგროვდა რომ მარტო ამისთვისაა გიგი უგულავა საერთოდ ციხიდან არ გამოსაშვები სამუდამოდ. ასე მარტო ჩვენთან კი არ არის ასეთი რამე, ძალიან ბევრ ადგილას არის. გასაგებია ქალბატონო, ვიმედოვნებთ რომ ყველაფერი გამოსწორდება და სათანადოდ აღიჭურვება და იმ ტექნიკით სახანძრო სამაშველო სამსახური, რომელიც დაგეხმარებათ უფრო მეტად და თქვენ სიცოცხლეს არ შეუქმნით არანაირ საფრთხეს, რაც მთავარია და ვიმედოვნებთ რომ ახალი ხელისუფლება უფრო მეტ ყურადღებას მიაქცევს ამ ყოველივეს, რა თქმა უნდა. დაველოდოთ როგორ განვითარდება მოვლენები, ახლა კი ჩვენ იმ პრობლემებზე უნდა ვისაუბროთ, რომლებსაც გვაცნობენ ბატონები. და აქვე ბატონო გრიგოლ, თქვენთან მექნება შეკითხვა. სახანძრო სამაშველო აღჭურვილობაზე ვსაუბრობდით დღეს, სწორედ ახლა რამდენიმე წუთის წინ და ბატონო გიორგიმ აღნიშნა, რომ თუნდაც ის ტექნიკა, რომელიც მე ზუსტად არ ვიცი სახელწოდებები, არის დაზიანებული, გაფუჭებული და ძველ ტექნიკას იყენებთ ისე ვთქვათ გასვლებზე და სამაშველო პროცესების დროს. საინტერესოა სოციალური პირობები როგორ არის, სოციალურ პირობებზე რომ ვისაუბროთ, გაქვთ თუ არა იმის შესაძლებლობა, რომ ვთქვათ, სამსახურში გამოიკვებოთ სათანადოდ, იყოთ ფორმაში დღის განმავლობაში. მოდით ამ თემაზე ვისაუბროთ და უფრო დავწვრილმანდეთ და უფრო გავშალოთ თემა. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის სტუდიაში და თანმიმდევრულად მივყვეთ ამ თემას და გესაუბრებით იმ პრობლემებზე, რაც მეხანძრე მაშველებს გააჩნიათ დღის განმავლობაში 24 საათიანი მუშაობის გრაფიკში, რაც ჩვენ გაგვაჩნია პრობლემები რა. რაც შეეხება სოციალურ პრობლემებს, ჩვენი ხელფასი შარშან იყო 420 ლარი, 420 ლარი იყო ჩვენი ანაზღაურება. ეს 420 ლარი დამერწმუნეთ, რომ არაფერი არ არის იმასთან შედარებით, რაც დღესდღეობით აი არის მოთხოვნილება დღევანდელ პირობებში, ადამიანს რაც სჭირდება მინიმუმი თავის შესანახად და ოჯახის შესანახად. არ იყო დაზღვევები. მაგალითად 2012 წელში არ გვქონდა ჩვენ დაზღვევები, იყო რაღაც ვინც იყო ადგილობრივი მოსახლეობა, ქალაქში ჩაწერილი, თბილისში ჩაწერილი ვინც იყო მეხანძრე მაშველები, მაგათ ქონდათ დაზღვევები, მაგრამ ძალიან გაურკვეველი დაზღვევები ქონდათ იმათაც ალბათ, ნუ არ იყო ის შესაბამისი დაზღვევა, რომელიც უნდა ქონდეს მეხანძრე მაშველს და მით უმეტეს ვინც რაიონებში იყო ჩაწერილი ხომ, იმათ საერთოდ არ ქონდათ ეს დაზღვევები და მაინტერესებს რატომ შეიძლებოდა ესე ყოფილიყო, რომ ადამიანი, რომელიც 24 საათი არის აი იმ სადარაჯოზეა და ნამდვილად ებრძვის იმ აი ზღვარზეა რა, იმ სიკვდილის და კი ზღვარზეა და განსაკუთრებით საშიშ და მავნე ნივთიერებებთან უწევს მუშაობა, ის ადამიანები როგორ არ უნდა ყოფილიყვნენ დაზღვეული და მერიას რატომ არ უნდა ქონოდა აი იმის განცდა, რომ თუმცა ეს ნამდვილად გასაკვირია. ეს გასაკვირი, ნამდვილად გასაკვირია და ეს არის სწორედაც ის აი ის პრობლემები, ამ პრობლემებმა მოგვიყვანა დღეს ჩვენ ამ დონემდე შეგვაქმნებია პროფკავშირული ორგანიზაცია და დაგვაწყებია სამართლებრივი ბრძოლა იმის წინააღმდეგ, რაც წლების განმავლობაში ხდებოდა ჩვენ სამსახურში. ეხლა ამაზე ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ. ამაზე აუცილებლად ვისაუბრებთ. რაც შეეხება კვებას, არანაირი კვება არის ხოლმე ესეთი გამოძახებები, ვთქვათ 24 საათის განმავლობაში შეიძლება ესე აიწყოს ეს გამოძახებები, რომ ნაწილშიდაც ვერ შედის ადამიანი მეხანძრე მშველი და ვერ ასწრებს აი კვებას, გამოიკვებოს თავი. რეალურად გამოდის, რომ შესაძლოა ზეგანაკვეთური შრომაც კი იყოს. კი ბატონო, ზეგანაკვეთური შრომაც გვიწევს. ბევრ შემთხვევაში არის ზეგანაკვეთური შრომაც, უმრავლეს შემთხვევაში ამას დავუმატებთ იმას კიდევ, რომ აი გაუთვალისწინებელი აი გამოძახებები სამსახურში აი ხდება ხოლმე ესეც, რომ რადგანაც ჩვენ გვაქვს მოკლევადიანი ხელშეკრულებებს გვიდებს სააგენტო, რომელიც ამაზე მინდოდა გამემახვილებინა ყურადღება ყველა სამსახურში, როდესაც 5 წელზე მეტი სტაჟი აქვს ადამიანს იქ მუშაობის, კონკრეტულ სამსახურს ვგულისხმობ, რა თქმა უნდა, შემდეგ უკვე იდება უვადო ხელშეკრულება, მაგრამ თქვენთან არის ყველაფერი სხვანაირად. დებენ, მერია დებს ხელშეკრულებას თქვენთან მხოლოდ 6 თვიანს. რატომ ხდება ასე? სააგენტოს ხელმძღვანელი. სააგენტოს ხელმძღვანელი. კონკრეტულად ეს მერიის დავალებით ხდება. მოდით ესეც ავინიშნოთ. რა თქმა უნდა, მერიის დავალებით ხდება. ეს არის ყოველად უკანონო, იმიტომ რომ ჩვენ სპეციფიკური სამსახური გვაქვს და ჩვენთან არ არის ისე, რომ მაგალითად, რაც უფრო მეტი სტაჟი გაქვს ადამიანს და ემატება უფრო მეტი ცოდნა, უფრო მეტი პრაქტიკა ემატება ადამიანს და უფრო მეტი პროფესიონალიზმით, აი პროფესიონალიზმს იძენს გარკვეული წლების შემდეგ და არ უნდა იყოს ეს აი მოკლევადიანი კონტრაქტები, პირიქით აფერხებს, ჩემის აზრით აფერხებს და ჩვენის აზრით აი სააგენტოს ნორმალურ განვითარებას და მუშაობას რა. ადამიანი როცა იმის ფიქრში ხარ სულ რომ აი მაგალითად 6 თვიანი კონტრაქტი გაქვს შესაძლოა სამსახური დაკარგო, შესაბამისად შეზღუდული ხარ და ფიქრობ იმის ფიქრში ხარ, არა იმის ფიქრში რომ უფრო განვითარდე, წინ წახვიდე და აი შეიძინო რაღაც ახალი ცოდნა და განვითარდე სააგენტოს განვითარებისთვის იზრუნო დაუშვათ. ის საზრუნავი გაქვს რომ შენს უკან ოჯახი დგას და დაუშვათ 6 თვის შემდეგ ვიღაცის გამო დაუშვათ ეს ხელშეკრულება შეგიწყდება და დარჩები. ჩვენი მსმენელი არ ვალოდინოთ, პირდაპირ ეთერში შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. მოგესალმებით. გამარჯობათ. გამარჯობათ. მივესალმები თქვენ სტუმარს, უსურვებ ჯანმრთელობას და ბედნიერებას. ყველა სახელმწიფოში ყველაზე დიდი ხელფასი მეხანძრებს აქვთ, ჩემო კარგო და დაზღვეულები არიან სულ ყველა. სიკვდილამდე ოჯახია დაზღვეული და უზრუნველყოფილი ღმერთმა იფაროს თუ რაღაცა მოხდება. და ითვლებიან ეროვნულ გმირებად. კარგად ბრძანდებოდეთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ზარისთვის, მართლაც არაჩვეულებრად დაასრულეთ თქვენ ბოლო ფრაზა. გმირები უნდა გიწოდოთ საზოგადოებამ, იმიტომ რომ თქვენ სიცოცხლეს სასწორზე დებთ. და ნამდვილად რა თქმა უნდა, ერთი განცხადება მინდა კიდე გავაკეთო ამ პრობლემებთან დაკავშირებით. მე იცით რა მინდა გკითხოთ თითოეულ თქვენთაგანს დღეს სტუდიაში სამნი ბრძანდებით. როგორც ბატონმა გრიგოლმა აღნიშნა სოციალურ პირობებთან დაკავშირებით, მოდით ეს თემაც კვლავ დავტოვოთ ჩვენი საუბრის თემად. საინტერესოა ხელფასი, დაზღვევა, პრემიების სისტემა, ზეგანაკვეთური შრომა, კვება და ტრანსპორტი, მოკლევადიანი ხელშეკრულებები, კრედიტების თემა თქვენი თვალით დანახული რეალურად დღეს არსებული მეხანძრე მაშველის საქმიანობაში სოციალური პირობები. მოდით თქვენგან დავიწყოთ. ბატონო ლევან და შემდეგ უკვე ბატონ გიორგისთან გადავალ ამ შეკითხვით. რა თქმა უნდა, მე პირველ რიგში სამსახურში, აი ჩემმა კოლეგამ აღნიშნა წეღან, რომ იყო 420 ლარი შარშან ჯერ კიდევ ხელფასი და 420 ლარი როცა იყო ხელფასი, მაშინ არ გვქონდა დაზღვევა. ახლაც ტრანსპორტში ჩვენ ვიხდით ფულს და ზოგი ადამიანი დადის რაიონიდან, წარმოიდგინეთ, რაიონიდან 4 შვილი ყავს იმ ადამიანს და 420 ლარი როცა აქვს ხელფასი, ტრანსპორტში უნდა იხადოს სამსახურში, კვებაში და ღმერთმა დაიფაროს ყველანი ჩვენდაგანი რა და რამე მოსვლოდა. წარმოიდგინეთ, ჯანმრთელობაზე პრობლემა შექმნოდათ რა, რამხელა თანხა უნდა გადაეხადათ რა. ან რა იძულებული იყვნენ უბრალოდ. მით უმეტეს განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, როდესაც ყოველდღიურად საშიშროების ქვეშ ხარ, შეიძლება ისეთი საფათო საქმიანობა შეიძლება ყოველდღიურად რაღაც ისეთი მოიწიოს ადამიანმა, რაც გამოუსწორებელია. ყველაზე მეტი შანსია, რომ მაშველი მეხანძრე დაზიანდეს ჯანმრთელობის მხრივ, ამ რა სიცოცხლეზე რა თქმა უნდა არ არის საუბარი. მერე ამხელა ხარჯები აქვს, აი მეხანძრე მაშველს ხო, რაიონიდან მოდის, ჯვარისწერია მართლა და რამე არ დაემართოს. და რამხელა და ყველა იძულებული გახდა შესულიყო ბანკში წასულიყო და კრედიტი გამოეტანა. ახლა 420 ლარს თქვენ წარმოიდგინეთ, რომ დააკლდეს 100 ლარი ვთქვათ შესატან თვეში, პლუს კვების, იმ კვების ჯვარი გწერია და იქ თუ მოხვდი მართლა საავადმყოფოში, რათი როგორ უნდა გადაიხადონ, არ ვიცი იმ ხალხმა. თუმცა საინტერესოა ყოფილა თუ არა ასეთი შემთხვევა და დამდგარა თუ არა რომელიმე თქვენთაგანი ან თქვენთაგანი მეხანძრე სწორედ იმ პრობლემის წინაშე, რაზეც თქვენ საუბრობთ. რა თქმა უნდა, ყველას თითქმის ყველას აქვს, აი ბანკიდან გამოტანილი და აი ხა მე ვიცი პირადად რომ ბევრ ჯანმრთელობას თვითონ იხდიდნენ მერე ფულს რაღაც პრობლემებზე და ამით რჩება ძალიან ცოტა, ან აი უბრალოდ ვერ ხვდები რომ აი ამ ადამიანებს როგორ შეუძლიათ და ინახავენ თავს ამ რესურსებით. ყველაფერი ამის გათვალისწინებით ესეთი დაბალი ხელფასი. აი ყველა ჩვენ ტელევიზორში ეხლა მე პირადად არ მინახია რომ სადმე გადაცემა და ყოველთვის ევროპისკენ მივიჩქარით და ისა გვაქვს დასავლური ორიენტაცია აღებული გვაქვს და აქ სინამდვილეში აქ ყავს მაშველი მეხანძრე, რომელიც ყველა ქვეყნებში წეღან ჩვენმა მსმენელმა სწორად აღნიშნა, დაფასებულია რაღაც ძალიან დიდ დონეზეა დაფასებული და წარმოიდგინეთ აქვს 420 ლარი ხელფასი. დაზღვევა არ აქვს და ესეთ მდგომარეობაშია და პლუს მაგას 40 როცა კვირაში იყო ზეგანაკვეთურს მუშაობდით ჩვენ, გამოდის სადღაც 60 საათი. მუშაობდით ზეგანაკვეთურს რა, დამატებით რა. და ეხლა დადგა რომ ახალ კანონს ელოდებიან რომ შეიძლებაო მერე ეს ზეგანაკვეთური აგინაზღაურდეთ ან ხელფასი დაგემატოთ. აქამდე არავის რატომ ქონდათ უფლება, არ ვიცი, არავის არ ადარდებდა რომ ის ზეგანაკვეთურს მუშაობდით, ესეთ ფაქტიურად სამ დღეში ერთხელ რომ მუშაობ, თუ გინდა არაფერი გამოძახება არ იყოს სმენაში, მეორე დღეს მაინც დაღლილი მიდიხარ. ისეთი, აი ეს არის ყველაფერი ფსიქოლოგიური დაძაბულობის ბრალი. მარტო არ არის ფიზიკური მუშაობა ამ სამსახურში და მე ყველაზე მეტად გულის ტკივილს გამოვთქვამ, იმიტომ რომ უყურებ ამ ჩემ თანამშრომლებს, ადამიანები არიან ისეთი მართლა ქართველი ოჯახიდან ազდილები ყველას ეტყობა და პატიოსნები, მშრომელები, ალალი გულით და მართალი. აი ყველაფერს როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ რომ ადამიანი ამდენს დაინახა, ესეთი მეგობრული სიტუაცია აქვს. ძმაკაცური რასაც ქვია და ერთმანეთი გააქვთ იმ გაჭირვებაში, ერთმანეთის იმედი აქვს, სიცოცხლეს ანდობენ და თქვენ წარმოიდგინეთ ამათ აი ესეთ ადამიანებს არ აქვთ საქართველოში დაფასება. ამისთვის ჩვენ მე პირადად ვაპირებ ეს მხოლოდ და მხოლოდ ერთი პროფესია არ არის, რომელიც დაფასებული არ არის საქართველოში რეალურად. მე ბატონ ლევანს სხვანაირად უნდა ეთქვა, მე ვიტყვი რომ ხალხისგან და მოქალაქეებისგან ნამდვილად დაფასებულები ვართ ჩვენ. ლევანი ალბათ გულისხმობდა ხელმძღვანელობას, ჩვენს ხელმძღვანელობას. გასაგებია, თქვენი მოსაზრება სოციალურ პირობებთან დაკავშირებით. მოდით მოვისმინოთ თქვენი შეხედულებაც ამასთან დაკავშირებით. რაც შეეხება, მინდა აღვნიშნო წეღან ჩვენი სტუმარი შემოვიდა მამაკაცი, მადლობა მინდა მოუხადო იმ მამაკაცსაც და ქალბატონსაც. ამ ქალბატონს ვეტყვი, რომ მე თუ ის ადამიანია, ვინც მე მახსოვს, მე ვიცნობ იმ ხალხს, ვინც ეს ქალბატონი გამოიყვანა და ამ ქალბატონის სახელით თუ არ უყურებენ დღეს ტელევიზიას, მე მადლობას მოვუხდი. ქალბატონმაც ახსენა, მადლობა მოგვიხადა ჩვენ და ნამდვილად მეხანძრე მაშველები ღირსეულად და ვაჟკაცურად და ღირსეულად, მართლა ღირსეულად ასრულებენ თავის უფლება მოვალეობებს. სამწუხაროდ ხელმძღვანელობა ნაკლებად აფასებს ამას. პრობლემებს რაც შეეხება, საზღვარგარეთ ბავშვი რო იბადება, ამერიკაში ბავშვი რო იბადება, ოცნებობს მეხანძრე მაშველობაზე. გამოვიდე მეხანძრე მაშველობა. ყველგან დაფასებულია, აბსოლუტურად ყველგან. მე მინდა საზოგადოებას მადლობა გადაუხადო, რომ ამ ბოლო დროს ნამდვილად აფასებენ მეხანძრე მაშველებს და მათ საქმიანობას. სამწუხაროდ ხელმძღვანელობა სხვანაირად ფიქრობს და. გასაგებია, ნამდვილად საჩუქირო თემაა. საინიციატივო ჯგუფის შექმნის საკითხს მინდა შევეხო ამ პრობლემების, განუწყვეტელი პრობლემების, დაუღალავი პრობლემების შემდეგ თქვენ გადაწყვიტეთ, რომ შეგექმნათ საინიციატივო ჯგუფი. და მე შევახსენებ ჩვენ მსმენელებს და ვეტყვი, რომ ქალაქ თბილისის მერიის საგანგებო და გადაუდებელ სიტუაციების მართვის სააგენტო ხელმძღვანელობს სწორედ მათ. მეხანძრე მაშველთა, ასე ვთქვათ, ჩვენ დამოუკიდებელი პროფკავშირები შევქმნით, ილაპარაკებს ბატონი გიორგი. ანუ მე ვგულისხმობ, მის მმართველობაში არის ეს და მის განკარგულებაში არის ყოველ შემთხვევაში. ჩვენი გიორგი აღნიშნავს ამას ზუსტად. ესე იგი რა ხდება რა, მოკლედ გავაკეთებ ექსკურსს. მოკლედ განვარტავ რა. ყოველგვარი ამ პრობლემების შემდეგ ძალიან სერიოზული პრობლემები იყო. ეხლა გარედან არ ჩანს ისე რა, ყველაფერი ჩანს ისე რომ ყველაფერი კარგადა გვაქვს ჩვენ, ყველაფერი ეს იყო იმ მერიის და იმ ჩვენი ხელმძღვანელობის პიარი წლების განმავლობაში, რომელსაც მხოლოდ იყო გათვლილი პიარზე და არა საქმის კეთებაზე და შიგნით რა პრობლემები იყო ნამდვილად ცოტამ თუ იცოდა და იმ ხალხმა იცოდა, ვინც შიგნით იყო ჩახედული ამ საქმეში და პროფესიონალი ხალხი, რომლებიც შიგნით მუშაობდა რა, ამ სამსახურის წევრები იყვნენ და მეხანძრე მაშველები იყვნენ და ჩვენ ეს პრობლემები ყველაფერი ავიტანეთ, იყო ესეთი ისა, შევიკრიბეთ 4-5 კაცი, საინიციატივო ჯგუფი გავაკეთეთ და ავედით ხელმძღვანელთან რა, სააგენტოს ხელმძღვანელთან და მათივე მოთხოვნით, მისივე თხოვნით ავედით სააგენტოს ხელმძღვანელთან და ყველაფერი ეს პრობლემები დავიწყეთ მასთან საუბარი რა, ამ პრობლემების შესახებ. გადის გარკვეული დრო ამის შემდეგ და ეს პრობლემები ბატონ თეიმურაზ გიორგაძესთან. ბატონ თეიმურაზ გიორგაძესთან ეს პრობლემები შეეხებოდა ყველა იმ სფეროს, რაც იყო, აი ჩვენი ნამდვილი პრობლემები, შიგა პრობლემები იყო ელემენტარული. არ იყო ეს აქ რაღაც ფუფუნების საგანი, არავის არ გაუშლეს იმის ილუზია ჩვენ რაღაცის აი ფუფუნებისთვის ვიბრძვით ან რაღაცა იმის პირადი იმისთვის ვიბრძვით. ჩვენ უბრალოდ მეხანძრე მაშველების უფლებები გვინდოდათ, აი წამოგვეწია წინა პლანზე მეხანძრე მაშველის ყოფილიყო დაფასებული და სოციალური პირობები გადაგვეჭრა მეხანძრე მაშველის, რომ უკეთესად ეგზნოთ თავი რა მეხანძრე მაშველებს. ეს ელემენტარული პირობებიც კი შეპირება იყო, დაგვპირდა რომ წამოვიდოდა ამას ყველაფერს გააკეთებდა, მაგრამ ნაცვლად ამისა შეპირებული დანაპირებისა რომ ამას ყველაფერს იზრუნებდა ამის გამოსასწორებლად, პირიქით მოხდა რა. დაიწყო ზეწოლები იმ ხალხზე, დაიწყო აი პირდაპირი ზეწოლები, ესე ვთქვათ რა, იმ ხალხზე, რომლებმაც ეს თავისუფალი სიტყვა გამოხატეს, თავისუფალი სიტყვის გვერდზე დადგენ და აი ხმა ამოიღეს. მაგათი აზრით, ესე იგი ხმა ამოვიღეთ ჩვენ, რომ ამის უფლება არ ქონდა. ამის უფლება, ამ ხმის ამოღების, თავისუფალი სიტყვის თქმის უფლება და დაიწყეს ყოველგვარი ზეწოლები ჩვენზე. მოდით უფრო მეტად განვარტოთ, ზეწოლაში რას გულისხმობთ? ზეწოლები ის იმას გულისხმობდა, რომ აი იყო ისა რა, რა ქვია, იყო ხელმძღვანელობის მხრიდან და სიტყვაზე დაიწყო ამის შემდეგ, დაიწყო ღია საუბარი. ეთერს გარეთ აღნიშნეთ განყოფილებაში არ შეშევის პოლიტიკა და ასე შემდეგ. არა, ეს იყო შემდგომ, მანამდე იყო ეს ისა პირველი ის ამას მოყვა ის რომ გაცხადდა ვითომ და სახანძრო სამაშველო სამსახურის შერწყმა უნდოდა სააგენტოს, იყო არა აი გადაყვანები მოხდა, გადაყვანები მაშველების მეხანძრეებად და მეხანძრეების მაშველებად. ეს არა მარტო განყოფილებაში ხდებოდა, არამედ განყოფილებიდან გადაიყვანეს მაშველები, სხვა განყოფილებებში გადაიყვანეს რა, მაშველები მეხანძრეებად, რომ ამით უნდოდათ აი სიტუაცია თავისასარგებლოდ განემუხტათ, სიტუაცია დაეშალათ ხალხი, ერთობა არ ყოფილიყო ამ ხალხში და ამით პირდაპირ ებრძოდნენ აი იმ თავისუფალ აზრს, რომელიც ჩვენ გამოვხატეთ. იმის მაგივრად, რომ ამ პრობლემებზე ეზრუნათ. ამის შემდეგ დავიწყეთ სამართლებრივი გადაჭრა ამ პროცესის, სამართლებრივ ჭრილში მოქცევა და გადავწყვიტეთ, შევიკრიბეთ 40-50 კაცი, შევიკრიბეთ და გადავწყვიტეთ პროფკავშირების ჩამოყალიბება. ეს ყოფილიყო დამოუკიდებელი პროფკავშირული ორგანიზაცია და ჩამოვაყალიბეთ ეს პროფკავშირი, რომლის თავმჯდომარედ არჩეული იქნა ბატონი გიორგი დიასამიძე და დანარჩენს მოგახსენებთ ბატონი გიორგი. გავაკეთეთ, იმიტომ რომ ნამდვილად ხვდებოდით და ნამდვილად გვგრძნობდით, რომ ნამდვილად საფრთხე იყო. იმ პირველად ავედით საინიციატივო ჯგუფი და მას მერე იმის ნაცვლად რომ დაინტერესებული იყო და ნამდვილად გაერკვია ის პრობლემები, რაზეც ჩვენ ვესაუბრეთ, პირიქით ყველა განყოფილებაში, ყველგან აბსოლუტურად, ვინც იქ იყო, დაახლოებით 50-60 კაცი და ყველაზე წავიდა ზეწოლა. აბსოლუტურად ყველა. და როგორც თქვენ აღნიშნეთ ეთერს გარეთ, იგი ასე ვთქვათ, ჩამოვლასაც კი ატარებდა თითოეულ თანამშრომელთან და ეს არა, თვითონ არ ატარებდა ჩამოვლას, თვითონ შემდეგ დაიწყო განყოფილებებში სიარული, რაც მიმაჩნია, რომ ცოტა დაგვიანებულია. დიახ. ცოტა აქამდე რო ეს გაეკეთებინა, უკეთესი შედეგი იქნებოდა. რაც შეეხება ყველგან წავიდა ზეწოლების ფორმები გამოიხატებოდა შემდეგში. როგორ გავბედეთ და როგორ ავედით განყოფილების უფროსების დაუკითხავად ბატონ თეიმურაზ გიორგაძესთან. დიახ. აი ეს იყო თემა. და ჩვენ არ გვქონდა ამის უფლება, ჩვენ როგორ გავაკეთეთ ეს, თუმცა თეიმურაზ გიორგაძე ჩვენ ვხვდებოდით. ამათ მუშაობის სტილი იყო ასეთი. ვინც პრობლემას გამოხატავს, პრობლემას უცებ მოიშორებდნენ, ეუბნებოდნენ არ გინდა წადი. აი ეს იყო ამათ მუშაობის სტილი. ჩვენ ვიცოდით, რომ აუცილებლად პრობლემა შეიქმნებოდა, ამიტომ გადავწყვიტეთ, ჩვენ თვითონ გვქონოდა ჩვენი თავის დაცვის საშუალება. ამიტომ ჩამოვაყალიბეთ პროფკავშირული გაერთიანება, ორგანიზაცია. გვინდოდა კოლექტიურ ხელშეკრულებაზე, შეთანხმებაზე მუშაობა, ელემენტარული მოთხოვნებია იქ. თანხის გამჭვირვალეობაზეა საუბარი, იმიტომ რომ ნამდვილად არის პრობლემები, საუბრობენ ხალხი. ფორმებს ვითხოვდით ელემენტარულს, ასეთი ელემენტარული მოთხოვნები იყო. ამაზე ცივი უარი მივიღეთ, ოღონდ ცივი უარი მივიღეთ. მას შემდეგ, რაც რამოდენიმეჯერ შევხვდით ბატონ თეიმურაზ გიორგაძეს, უცებ გადაწყვიტა, რომ ჩვენთან ურთიერთობა აღარ უნდოდა, გაურკვეველი მიზეზების გამო გადაწყვიტა, რომ აღარ უნდოდა ურთიერთობა. ასე ცვალებადობა, ასე უცებ, მით უმეტეს, რომ სტრესული სამსახურია, სტრესული სიტუაციებია სულ, არ ცდილობს სიტუაციის გამოხვდას, ასე მგონია, იმიტომ რომ ხო შეიძლებოდა ელემენტარული იყო. ახლა ხალხი გაღიზიანებულია, მე საზოგადოება მინდა დავარწმუნო და უთხრა, რომ ჩვენ ვიღებთ სრულად ჩვენს პასუხისმგებლობას საქართველოს მოქალაქეების წინაშე, არ მივატოვებთ არასოდეს გასაჭირში და არ ვიმუქრებით არაფრით, უბრალოდ ჩვენ ჩვენ საქმეს გავაკეთებთ და ყველა თითოეული მეხანძრე მაშველი ღირსეულად შეასრულებს და ყოველთვის მზად იქნება, რომ თავისი სიცოცხლის რისკის ფასად გადაარჩინოს სხვისი სიცოცხლე. ეს სამწუხაროდ მეხანძრე მაშველი ეს თქვენი კრედოა რეალურად. ასე ჩამოყალიბდა დროთა განმავლობაში. სამწუხაროდ მეხანძრე მაშველი არასდროს იყო დაფასებული და მხოლოდ ხელმძღვანელობა მუშაობდა სრული პასუხისმგებლობით ვიძახი, მუშაობდა მხოლოდ და მხოლოდ პიარზე. ვინც არ უნდა იყოს, როგორი კარგი საქმეც არ უნდა გაეკეთებინა, მე ვგულისხმობ მეხანძრე მაშველს. იმის მადლიერი არავინ იყო. აქ იყო დაჩაგვრის, დაყოფის, დაშინების პოლიტიკა და წლების განმავლობაში იყო ესე. მოდით, მსმენელი შემოვიყვანოთ, პირდაპირ ეთერში გველოდება, არ ვალადინოთ და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა. მისმენთ ხო? ეს აგერ ის მარშრუტკიშოფრები გაიფიცნენ, მესახტეები გაიფიცნენ. აი ეს საავადმყოფოს ისინი გაიფიცნენ და მაინც არაფერი არ ეშველა, მაინც უკმაყოფილო იქნებიან. უკმაყოფილო არიან მე მგონი და მე მგონი არც თქვენ არაფერი გეშველებათ. თუ ცალ-ცალკე ესე ყველა პროფკავშირები თავისთვის იქნება. უნდა გაერთიანდეს ჩემი აზრით და მე ამ ჩემი აზრი მინდა გითხრათ და ამაზე თქვენი ის კომენტარი მინდა რა. უნდა გაერთიანდეს მთელი მოსახლეობა, მოვახდინოთ ის სოციალისტურ რევოლუცია, ჩაიგდოს მთელი საქართველოს სიმძირე ხალხმა და მიუჯერში შევიდეს და ყველას ეყოფა ეს ფული, თორე ასე ბობოლა გახსვებულ ხალხს რო ჩაუვარდა მთელი ქონება, არავის 90%-ს არ ეშველება არასოდეს, ასე დაქსაქსულები იქნება ყოველთვის. კი ბატონო. თუმცაღა მე ვფიქრობ, რომ რევოლუცია ნამდვილად არ გადააჩენს დღეს ჩვენ საზოგადოებას. მოდით გააკეთეთ კომენტარი მოსაზრებაზე. სრულიად ვეთანხმები ამ ადამიანს. დიდი მადლობა აზრის გამოთქმისთვის. ჩვენ ვართ გაერთიანებული პროფკავშირის წარმომადგენლები. მე მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ ირაკლი პეტრიაშვილს, საჯარო სამსახურის გაერთიანების თავმჯდომარეს, ბატონ ნუკრი ჯინჭარაულს, რომელიც ღირსეულად მთელი თავისი რესურსებით, სამართლიანად, ვაჟკაცურად ცდილობს თითოეული მეხანძრე მაშველის დაცვას და შრომითი უფლებების გაუმჯობესებას. რაც შეეხება გაფიცვებს, მინდა კიდევ ერთხელ აღვნიშნო. ჩვენ სრულად ვიზიარებთ პასუხისმგებლობას საქართველოს მოქალაქეების წინაშე და თბილისელების წინაშე. ჩვენ არ ვგეგმავთ არანაირ გაფიცვას, იმიტომ რომ ჩვენი გაფიცვით შეიძლება საქმე შეექმნას სხვის სიცოცხლეს. ჩვენ ამას არ ვაპატიებთ ჩვენ თავს ნამდვილად, არ ვაპირებთ გაფიცვას. ანუ ეს გააზრებული გაქვთ და ნამდვილად არ გაქვთ გადაწყვეტილი. არ ვაპირებთ გაფიცვას. გასაგებია. იქნება მსვლელობები, მაგრამ სხვადასხვა აქციები, მე ვფიქრობ, რომ იქნება, მაგრამ არც ერთი თბილისელი, არც ერთი საქართველოს მოქალაქე თუ მოქალაქეობის არ მქონე პირი, ვინც მოითხოვს სამაშველო სახანძრო სამსახურის დახმარებას, ყველას დაეხმარებიან, ყველას ღირსეულად და სამართლიანად და ვაჟკაცურად და ისე როგორც სახანძრო სამაშველო მეხანძრე მაშველს შეფერის, ისე მოემსახურებიან და ისე გაუწევენ მომსახურებას. გასაგებია. თქვენ გსურდათ დამატება ბატონო გრიგოლ? დამატება მსურდა იმის, რომ ამის შემდეგ, ყველაფერი ამის შემდეგ 2013 წლის დასაწყისში გაცხადებული იყო ხელფასების მომატება რა, საჯარო სამართლის იურიდიულ პირთა სამსახურში რა, მერიის სამსახურებში 20%-იანი მომატება, რაც ჩვენთან აისახა 16%-იანი მატებით. როდესაც ჩვენ გამოვხატეთ ამის პროტესტი, რომ რატომ ჩვენ სამსახურში რატომ მოხდა ესეთი მომატება, თუ არის გაცხადებული მერიის მხრიდან რომ არის 20%-იანი მომატება და ჩვენთან გვიმატებენ 16%-ს, ის 20% სად წავიდა რეალურად და აი რატომ მოხდა ესე და რატომ მოხდა ამის დიფერენცია ამ სამსახურების და ჩვენთან ესე მოხდა და სხვაგან 20%-იანი მატება იყო, ამის დაინტერესების შემდეგ და ამ ყველაფრის აი ციფრებად, აი მაგალითად ეს სულ მცირე აი 16%-იანი ზრდა რაც ჩვენთან განხორციელდა იმ 20%-იანთან შედარებით გვაძლევს სხვაობას ორი თვის მანძილზე 38920 ლარს შეადგენს ეს სხვაობა. როდესაც მივმართეთ, საინტერესოა ეს თანხა სად ქრება? ხო და აი როდესაც ჩვენ ეს გამჭვირვალე გავხადეთ, აი მიტომ შევქმენით ეს პროფკავშირული ორგანიზაცია ჩამოვაყალიბეთ, რომ გვინდა მეტი გამჭვირვალეობა ამ პროცესებში, მიიღოს ხალხმა მონაწილეობა უშუალოდ, აი პროფესიონალმა ხალხმა მიიღოს მონაწილეობა ამის მართვაში. ეს არის ჩვენი ფულებია, ეს არის მეხანძრე მაშველის ფულები და არ უნდა იფანტებოდეს, არ უნდა ნიავდებოდეს ეს ფულები და არ უნდა იმას და ვიღაცის პირად ინტერესებს არ უნდა ხმარდებოდეს და ვიღაც ჩინოვნიკის პირად ბიზნესებს არ უნდა ხმარდებოდეს ეს ფულები რა და რა ამის გაცხადების შემდეგ რომ ეს თანხები სად იყო წასული, სად წავიდა ეს თანხები რა, გვითხრეს რომ ეს იყო ბუღალტერული შეცდომა. ეხლა მე მივმართავ სააგენტოს ხელმძღვანელს, მივმართავ რა თეიმურაზ გიორგაძეს, როგორ შეიძლება სააგენტო ფუნქციონირებს, სააგენტოს მუშაობაში ესეთი ხარვეზი და ესეთი ლაფსუსი შეიძლება მოხდეს, რომ ესე იგი ორი თვის მანძილზე ეს ბუღალტერული შეცდომა იყო, არავინ არ დაუკვირდა იმას, არავინ არ ჩაეძია ამას, რომ ეს ცოტა თანხა ხომ არაა, 1000 ლარიც რომ იყოს, გარკვეულ დიდ თანხასთან გვაქვს საუბარი და როგორ შეიძლება ბუღალტერული ლაფსუსი და ხარვეზი იყოს. ან როგორ შეიძლება რომ ესეთი რაღაც მოხდეს. როდესაც პრეტენზია გაქვს 38000 როგორც დაიანგარიშეთ თქვენ? როგორ დავიანგარიშე და 16%-იანი? არა, მე სხვა შეკითხვა მაქვს. საინტერესოა რა მოსაზრება გაქვთ თქვენ, სად მიდიოდა ეს თანხა? ეხლა მე მაგის ჩვენ არა ვართ, ნუ მაგის კომპეტენცია არა გვაქვს და არა ვართ კომპეტენტურები მაგ საკითხში ეხლა მაგას უნდა სპეციალური გამოძიების ჩატარება უნდა, სპეციალური ორგანოები ალბათ დაინტერესდებიან ამ თემებზე და დაიწყებენ ალბათ გამოძიებას, აღძრავენ სისხლის სამართლის საქმეს. ჩვენი ინტერესი რა იყო? რეალურად ფულის გათეთრებასთან ყოფილი. ამაში ჩვენი ინტერესი უბრალოდ იყო ის, რომ გამჭვირვალეობა და ეს ფულები ჩვენ გვეკუთვნის ფაქტიურად და სად მიდიოდა ეს ფულები? თუ გინდათ მეორე მაგალითს მოგიყვანთ. დაზღვევის ამბავს, დაზღვევის თემას. თუმცა მსმენელია კვლავ პირდაპირ ეთერში, არ ვალოდინოთ, მოგესალმებით. ალო. ისაუბრეთ. ჩემო ძვირფასო მარიამ. მოგესალმებით. საღამო მშვიდობისა გენაცვლო. საღამო მშვიდობის. მოგესალმებით თქვენ ძვირფას სტუმრებს. ჩემო კარგებო, თქვენ ახლა წეღან რომ ბრძანეთ, ჩვენი შრომა დაუფასებელი არისო. იმას ალბათ არ გული აქვს და არ სული აქვს. თქვენი შრომა დაუფასებელი კი არა და აუწოლავია თქვენი შრომა, რამე თუ ხშირად თქვენ სიკვდილ სიცოცხლის რისკზე მიდიხართ. ისეთი მომენტი და ისეთი წამიდგება ხოლმე თქვენ წინაშე. ეხლა ამას წინათ აი სულ ახლა აი ახლო ამ ახლო ხანში ჩემ მეზობელს ჩაეკეტა კარი მეექვსე სართულზე. უფრო სწორედ სახელური მოპარით გარედან ლატური სახელური ხო და შიგნით ჩააგდეს და ვერ მივიდგა, ვერ გააღო ვერაფერი და აგერ გამოიძახეს ჩვენი წარმომადგენლები მოვიდნენ ოპერატიულად, მშვენივრად, გემრიელად გააკეთეს და ეს კაცი ილოცებოდა პირდაპირ ამათი შრომა როგორ შეიძლება დაუფასებელი და შეუფასებელი იყოს, ასე რომ გამარჯვებას გისურვებთ კარგო და თქვენც ხელმაჩუქად გქონდეთ კარგი და პირობები და ხელშეწყობა. გაგიმარჯვოთ ღმერთმა. დიდი მადლობა კომპლიმენტებისთვის და მოდით გავაგრძელოთ ჩვენ რეალურად იმ თემებზე საუბარი, რომელიც პრობლემაა დღეს თქვენთვის და კონკრეტულად კი საზოგადოებისთვის. საინტერესოა, თქვენ საუბრობდით სწორედ იმ თემებზე და იმ ხელფასების მომატებაზე, რომელიც 20%-ით უნდა გაზრდილიყო და გაიზარდა მხოლოდ და მხოლოდ 16%-ით. და 38000 რეალურად სად ქრებოდა ფაქტობრივად არ იცოდით არც თქვენ და არც საზოგადოების წარმომადგენლები. ეხლავე მოგახსენებთ ამას, ჩვენ მოვითხოვეთ ესა შტატები, ბიუჯეტი მოვითხოვეთ, სამსახურის ბიუჯეტი გამოვითხოვეთ. ბიუჯეტში არის ესეთი რამე, არის წერია, რომ შტატების რაოდენობა არის 973 კაცი რა, ბოლოში რა. 973 კაცია შემადგენლობა რა, თბილისის გარნიზონის რა, მთლიანად სამაშველო სახანძრო სამაშველო სამსახურის. ეს 17%-ია, 16%-იანი მატება 20%-იანთან შედარებით, სადღაც არის სხვაობა არის 16-17 ლარი და გადავამრავლეთ უბრალოდ 973 კაცზე და გავამრავლეთ შემდეგ იმ თვეების, ნუ 973 კაცზე გავამრავლეთ ეს თანხა და მივიღეთ ეს 38920 ლარი რა, მივიღეთ ამ შემთხვევაში ორი თვის მანძილზე რა, გადავამრავლეთ შემდეგ 60 დღეზე რა, ორ თვეზე გადავამრავლეთ ეს თანხები და მივიღეთ 38920 ლარი. მეორე რაც იყო, რაც ეჭვებს ბადებდა, იყო პრემირების სისტემა. ამ ჩაშლილ ბიუჯეტში ჩვენ მოგვაწოდეს ინფორმაცია თუ რამდენი ეკუთვნით თითოეულ შტატზე, თითოეულ მეხანძრე მაშველზე, თუ რამდენი პრემია არის განსაზღვრული წლის განმავლობაში რა, რამდენია საპრემიო ფონდი თითოეულ მათგანზე. ესეც მეტად ბუნდოვანია, იმიტომ რომ ეს პირველი ის იყო, აი პირველი შეხვედრის შემდეგაც, პირველ შეხვედრაზედაც ეს თემა წამოვჭერით ჩვენ, რომ იქ არა აი კანონიერად და არა გამჭვირვალედ ხდებოდა ეს პრემიების გაცემა წლების განმავლობაში, რაც უსამართლობას იწვევდა მეხანძრე მაშველებში და შევიკითხეთ სააგენტოს ხელმძღვანელს თუ რა კრიტერიუმებით საზღვარავდა ამ პრემიების გაცემას და აი რას ითვალისწინებდა დაუშვათ აი ამ წახალისების უკან რა იდგა ამ წახალისების უკან დაუშვათ ან რითი გამოარჩევდნენ ვთქვათ იმ თანამშრომლებს, რომელსაც რითი გამოარჩევდნენ, ეგ მინდოდა მეთქვა სწორედაც რითი გამოარჩევდნენ იმ ხალხს, რომელიც იყვნენ წასახალისებელნი რა. და პირდაპირ ესეთი იყო მოვახდენ სააგენტოს უფროსის სიტყვების ციტირებას, რომ შეუძლია განყოფილების უფროსს თურმე 12 თვის მანძილზე მიცეს პრემია იმას, ვისაც ჩათვლის საჭიროდ თვითონ რა. თვითონ ჩათვლის საჭიროდ და ეხლა დამერწმუნეთ, რომ მეხანძრე მაშველები სახანძრო სამაშველო სამსახურში ყველა აკეთებს, ეს არის გუნდური პრინციპი, არის მეგობრობა არის აქ და ყველა ერთ საქმეს აკეთებს და ყველა ერთად აკეთებს ამ საქმეს და ძნელად თუ აი მიმაჩნია ესეთი ადამიანი სახანძრო სამაშველო სამსახურში, რომ 12 თვის მანძილზე დაუშვათ ისეთ რამეს აკეთებდეს, რომ 12 თვის მანძილზე 12 ჯერვე მიიღოს ამ ადამიანმა პრემია. ეს იყო სწორედაც ეჭვის საფუძველი. ამაში გამოვხატეთ და ცარსახად განვაცხადეთ, რომ ეს უნდა ყოფილიყო გამჭვირვალე, ამ დაანგარიშებით 1680 ლარი იყო უბრალო მეხანძრე მაშველის საპრემიო ფონდი წელიწადის განმავლობაში რა, რომელიც საერთოდ ზოგი 500 ლარსაც ვერ ღებულობდა წელიწადის განმავლობაში რა, ეს მეხანძრე მაშველები და ზოგი საერთოდ ვერ არ ღებულობდა წლების განმავლობაში და ზოგიც კიდე 8 ჯერ და 10 ჯერ ღებულობდნენ ამ თანხებს, პრემიებს იღებდნენ ეს ხალხი. ესე იგი, ამის უკან რაღაც დგას, ვიღაცის ინტერესი დგას, ხომ? მით უმეტეს იმის მზაობა, რომ აი გამჭვირვალეობაზე ჩვენი შეთავაზება პროფკავშირების რომ ყოფილიყო გამჭვირვალე ეს თემები, ეს დაგვიხურეს, ეს თემა. საინტერესოა, სწორედ თქვენ შეეხეთ იმ ადამიანებს, რომლებიც იღებდნენ პრემიას, ვთქვათ, 12 თვის განმავლობაში ყოველი თვის ბოლოს და აქვე რეკომენდატორებზე უნდა შეგეკითხოთ და მოდით ამაზე ვისაუბროთ. ბატონო გიორგი, თქვენთან მექნება ეს შეკითხვა და თუმცაღა სკაიპია პირდაპირ ეთერში და შემდეგ ვისაუბროთ ამ თემაზე. მოგესალმებით, სკაიპით გვიკავშირდება მსმენელი, ისაუბრეთ. 88 წლიდან მუშაობდი ამ სისტემაში, სახანძროში. ჯერ კიდე გუდვილის ადგილას იყო სახანძრო სამმართველო, იქ მუშაობდი. დიახ. ხო და ძალიან გამიხარდა, პირველად ვხედავ მეხანძრეებს ტელეეთერში. ეხლა აღარ მუშაობ, ძალიან დიდი ხანია სახანძროში, მაგრამ პირველად ვხედავ, რომ ხმა ამოიღეს ბიჭებმა რა და ძალიან გამიხარდა რა და ბოლომდე მიაწექით რა. არ გაჩერდეთ. ხო იცი რა სიტუაციაც არის, ხო იცი? როგორ არ ვიცი, არა მე მუშაობდი სადღაც 7-8 წელი. იმიტომ გესმის ჩვენ. მე მუშაობდი კიდე კომუნისტების დროს მივიღე ოფიცრობა და მერე რას ვიძახი რომ აღარ უნდა გაჩერდეთ ეხლა ეს გიორგაძე ისინი ვიცი დაახლოებით ვინ არიან, რა არიან და უნდა ბოლომდე მიაწვეთ რა. საინტერესოა ბატონო, თქვენ ამასთან შეხება გქონდათ. თქვენ დროს როგორი პირობები იყო? ნუ მაშინაც იყო ყველაფერი ეხლა რასაც ყვებიან და ეხლა ეს ყოველთვის იყო, მაგრამ ნუ ეხლა ალბათ ეხლა არ ვიცი რა ხდება ზუსტად. დიდი მადლობა ზარისთვის. ახლა იმედი მიეცა საზოგადოებას, რომ გამოსწორდება ყველაფერი და მართლაც. მოდით ნუ გავუსწრებთ წინ მოვლენებს და დაველოდოთ როგორ განვითარდება მოვლენები. მზაობა არის ახალი ხელისუფლების მზაობა, ბოდიში გიხდით რომ გაწყვეტინებთ სიტყვას, ახალი ხელისუფლების მზაობაა რომ იყოს კარგად ყველაფერი გამოსწორდეს, ხალხს მიეცეს საშუალება იმის კარგი ცხოვრების, თავისუფალი სიტყვის თქმის და ყველაფერის, აი ამის მომავლის იმედით ვართ, ეს ხალხი მოვდივართ მომავლის იმედით და ის აი მინდა რომ მართლაც მოხდეს ეს ყველაფერი და სახანძრო სამსახური იყოს ისეთი სამსახური, ისეთი აი სამსახური, როგორიც აი წარმოგვიდგენია ჩვენ აი ოცნებებშიდაც ხანდახან ვფიქრობთ ხოლმე რომ ეს იყოს დახვეწილი, ეს იყოს გამჭვირვალე და ეს როგორც ყოველთვის ვაჟკაცური სამსახურია და მეგობრული სამსახურია და არ იყოს აქ ისეთი ის აი ის თემები, დახურული თემები და ის რაღაც აი რაღაც გაურკვეველი სიტუაციები, რომელიც აი ეჭვებს გააჩენს პირად შემადგენლობაში, მეხანძრე მაშველებში რა. ეს არის ჩვენი სამსახურია, ჩვენ უნდა მივხედოთ ამ თემებს და მე ერთი მინდა აღვნიშნო კიდევ ყველას მოვუწოდო, რომ ეს არის დღესდღეობით არის ამის მზაობა სახელმწიფოს მხრიდან, ახალი მთავრობის მხრიდან, რომ ეს არის ამის მზაობა, რომ რაღაც შეიცვალოს, მაგრამ ამას ვინ შეცვლის? ჩვენ უნდა შევცვალოთ ადგილზე, ყველას მოვუწოდებ, ყველა მეხანძრე მაშველს. თუმცა საინტერესოა, ჩვენ ვსაუბრობდით ბატონო გიორგი რეკომენდატორებზე. ამასთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, იყვნენ ადამიანები, როგორც ყველა სამსახურში დღესდღეობით არსებობს, რომლებსაც რეკომენდაციას უწევდნენ სხვადასხვა წარმომადგენლები და შემდეგ ისინი სარგებლობდნენ უპირატესობით ან პირიქით. რას გვეტყოდით ამასთან დაკავშირებით? რაც შეეხება რეკომენდატორებს, რეკომენდატორების თემა ნამდვილად იყო, ნამდვილად არის ახლა ეს ნორმალურია, მე არ მიმაჩნია რამე ისეთ განსაკუთრებულად. რეკომენდაციას უწევდნენ, ინიშნებოდნენ, მაგრამ საყურადღებოა ამ რეკომენდატორების ფაქტორი იმ შემთხვევაში, ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენთან გაწევრიანდა პირველივე დღეებში 120 ადამიანი. ჩვენთან რა, ჩვენს პროფესიულ ორგანიზაციაში გაწევრიანდა 120 ადამიანი. ამათმა დაიწყეს თვითონ, არ ვიცი საიდან, როგორ, რა გააკეთეს, ცალკეული პირების დაბარებები. დიახ. და მორალის კითხვა, ვინ მოგიყვანა ბიჭო არ გახსოვს და ასეთი რაღაც საუბრები და მე ვიცი, ვიცნობ რამოდენიმე ადამიანს. ანუ ფაქტობრივად ზეწოლა მიდიოდა. მიმაჩნია რომ ეს არის ზეწოლა. მე ვიცნობ რამოდენიმე ადამიანს, ვინც ამბობდა რომ რეკომენდატორ, ვინც მას რეკომენდაცია გაუწია, დღეში სამჯერ ურეკავდა, რომ ან გამოვიდოდა პროფკავშირებიდან, ან თვითონ წამოვიდოდა სამსახურიდან. თუმცა საინტერესოა თქვენ აღნიშნეთ, რომ მინდა ვთქვა, რომ ეს ამბობდა, რომ ეს ხდებოდა თეიმურაზ გიორგაძეს, პირადად თეიმურაზ გიორგაძე ურეკავდა ამ რეკომენდაციას. დიახ. გამოვიდეს სამსახური იმ პროფკავშირებიდანო. თუმცა 120 ადამიანი გაწევრიანდა თქვენ როგორც აღნიშნეთ პროფკავშირებში, სულ მასშტაბურად რამდენი თანამშრომელია? ეხლავე გეტყვით ერთ ბოდიში. 252 მეხანძრე მაშველია. დიახ. რომელზეც ნამდვილად დგას ეს სამსახური. სულ არის 977 თანამშრომელი. 73. სულ არის დაახლოებით 600 კაცი. ვიზეც დგას ნამდვილად ეს სამსახური თავის 10 მეთაურებიან, 20 მერცმენებიან, მეხანძრე მაშველები, ყველა მძღოლები. სულ არის 600 ადამიანი. დანარჩენი არის უფროსები და ცხოველთა დაცვის სამსახური. დიახ. პირველ ეტაპზე 120 კაცი იმ პირობებში, რა პირობებში ჩვენ ვიყავით, გამუდმებით ზეწოლა, გამუდმებით მუქარა, სხვადასხვა ფორმით. კარგი შედეგი იყო, თქვით? მიმაჩნია, რომ კარგი შედეგი იყო, სხვადასხვა ფორმით მუქარები, იმიტომ, არ ვიცი, გაუგონარი მუქარები, მხოლოდ მასმედიის საშუალებით უსმენი, ასეთი მუქარები იყო, ზეწოლები იყო, ცალკეული პირების კაბინეტებში დაბარებები. შემდეგ დაიწყეს მას შემდეგ, რაც ჩვენ გადაუგზავნეთ პროფკავშირულ წევრთა სია, გადავგზავნეთ სამმართველოში, რადგან ჩამოეჭრათ ის პროფკავშირული საწევრო 1%, ამის შემდეგ ხდება შემდეგი. განყოფილების უფროსები, ეს სია თვითონ ჩვენ წევრები. მცირე დრო დაგვრჩა და თუ შეიძლება რომ ჩავეტიოთ, დაასრულეთ თქვენი მოსაზრება, რასაც საუბრობდით წინადადება და შემდეგ უკვე სხვა კითხვაზე. ბატონო, ეხლა გეტყვით, ეს სია გადაერიცხა, გადაეგზავნა თეიმურაზ გიორგაძის მიერ განყოფილების უფროსებს. ეს განყოფილების უფროსები ყველას, ხუთივე განყოფილების უფროსი იბარებდა კაბინეტში თითო-თითოს და ზოგიერთი, არ ვიცი მე თავს არ ვაკადრებ რომ მე მას ვუთხრა რატომ, რა უარს ამბობდა რაღაცაზე. თვითონ მოიგონეს ეს ფურცლები, მე მიმაჩნია რომ პროფკავშირულ საქმიანობაში ჩარევა, თვითონ მოიტანეს ეს ფურცლები და თვითონ აწერინებდნენ ხელს. ანუ რეალურად პროფკავშირები არ შედგა. პროფკავშირები შედგა, შექმნილია, ყოველთვის იქნება, აცხადებენ დიასამიძე და მის მოადგილეები და კომიტეტი პრობლემაო, მე ვარწმუნებ თეიმურაზ გიორგაძესაც, მის მოადგილეებსაც და ყველას. პრობლემა ვიქნებით მანამ, სანამ თითოეული მეხანძრე მაშველის სოციალური შრომითი პირობები არ გაუმჯობესდება. ზარია პირდაპირ ეთერში, ძალიან მოკლედ თუ შეიძლება ჩვენი გადაცემის დრო სრულდება. მოგესალმებით. უპირველესად მინდა მადლობა უთხრა დღევანდელი გადაცემის წამყვანს, თქვენ ქალბატონო, იმიტომ რომ არსებ ტელევიზიას ეს თემა არ გაუჟღერებია. დიდი მადლობა. მინდა კიდე გითხრათ, რომ აი მეხანძრეებს განსაკუთრებული პატივისცემით მივესალმო. ეს არის ყველაზე ვაჟკაცური პროფესია. ისინი იცავენ ადამიანებს და დგანან მატერიალური დოვლათის სადარაჯოზე. მათი შრომა არ არის დაფასებული, ხალხი ვაფასებთ, მაგრამ ჩვენ ყველაფერი ვიცით. საზოგადოებამ, სამოქალაქო საზოგადოებამ. თემურ გიორგაძე თქვენს ხარჯზე აკეთებს პიარს. მას სამსახურში დასაქმებული ყავს თავისი ნათესავები, იმათ უხდის პრემიებს და დიდ ხელფასებს. ასევე აშენებს სახლებს, სასახლეებს თავისთვის და მონებად იყენებს თავის მეხანძრეებს. ეს საზოგადოებისათვის ცნობილია. მე ვისურვებდი, რომ თქვენი შრომა ისე ჯეროვნად ყოფილიყოს დაფასებული, როგორც ეს მე-20 საუკუნის 90-იან წლებამდე იყო. წარმატებებს გილოცავთ, თქვენს გვერდზე დავდგებით სამოქალაქო საზოგადოება და არაფრით არ დაანებოთ მაგ ნადირალებს თქვენს ხარჯზე პიარის კეთება და დიდი მადლობა. თუ შეიძლება კორექტულები ვიყოთ, მესმის რომ ღელავთ ყველა ჩვენ, მაგრამ აუცილებლად მოგვეთხოვება ჩვენ სიტყვათა აწონვა. ასე ვთქვათ, ჩვენ ვსაუბრობთ დღეს სწორედ ამ პრობლემებზე, რომლებიც არის დღეს მეხანძრე მაშველთა სამსახურში და რეალურად კონკრეტულად ხელს გიშლიან, ასე ვთქვათ, პროფკავშირების შექმნაზე, ჩამოყალიბებაზე და ასე შემდეგ. პროფკავშირები შექმნილია, იქნება. არავის არ ეგონოს ილუზია, რომ გაუქმდება, მით უმეტეს ხელმძღვანელობას. აუცილებლად. თუმცაღა მოდით სამომავლო გეგმებზე ვისაუბროთ, სულ რაღაც ორი წუთი დარჩა ჩვენი გადაცემის დასრულებამდე. ბატონო ლევან, იქნებ თქვენ გააგრძელებთ. აუცილებლად ჩვენი უკვე პრინციპია უკვე, რა თქმა უნდა, ჩვენ რომ არავითარ შემთხვევაში აი იმ სამსახურში დასაქმებულები არიან ძალიან ღირსეული ვაჟკაცი ხალხი, მეგობრები ჩვენი, ძმაკაცები რო იტყვიან და არავითარ შემთხვევაში არ დავიხევთ უკან იმათი უფლებები, სანამ მაქსიმალურად დაცული არ იქნება, სანამ მართლა ღირსეულად და აი ჩვენ ბედნიერები ვიქნებით, რომ დავინახავთ, რომ ამათი პრობლემები გვარდება ნელ-ნელა. აი ეს არის ჩემთვის და ჩვენთვის პირადად ყველაზე მთავარი რა. აი იმ საზოგადოების მეხანძრე მაშველთა პრობლემებს რო დავინახავ. მოდით ჩამოვაყალიბოთ კონკრეტულად ბატონო გიორგი. საინტერესოა რა იქნება თქვენთვის ყველაზე პრიორიტეტული? ის სამი ან ოთხი თუნდაც საკითხი, რომელიც აუცილებლად უნდა მოგვარდეს. მოდით ამაზე გავამახვილოთ ყურადღება და ვასრულებთ უკვე გადაცემას. მე მინდა ამ თემას შევეხები აუცილებლად და დრო დამრჩეს, რომ მადლობა უთხრა იმას, ვინც იმსახურებს. მე მინდა განვავრცო თქვენ თემა და ვთქვა, უპასუხო თქვენ შეკითხვას. პრიორიტეტი იქნება მეხანძრე მაშველის სოციალური უფლებები, დაფასებული იქნას მეხანძრე მაშველის შრომა, ურთიერთობა იქნას გამოსწორებული მეხანძრე მაშველთა და ხელმძღვანელ პირს შორის. მე გეტყვით თუ გინდათ ჩემთან პირადად ჩემს მიმართებაში, როდესაც თეიმურაზ გიორგაძის მოადგილე ედი შერაშვილია გონი, გვარად არ ვიცი, მეუბნება რომ სამსახურში დამაბრუნებს. მე ვეტყვი მას, ვერ დამაბრუნებს, სახლში დამაბრუნებს. მე ვეტყვი რომ ვერ დამაბრუნებს, იმიტომ ვერ დამაბრუნებს, რომ მე ვმუშაობ ღირსეულად, სინდისიერად ვასრულებ ჩემზე დაკიცებულ მოვალეობას. ასევე არის სხვები ძალიან ბევრი. ვერავის ვერსად ვერ დააბრუნებს. გასაგებია, ვასრულებთ გადაცემას, თუ გაქვთ რაიმე. მე მინდა მადლობა მოუხადო ყველა მეხანძრე მაშველს, აბსოლუტურად ყველას, რომლებიც ვაჟკაცურად, ღირსეულად, კაცურად დგანან. არ მივატოვებთ არავის, ყველას ერთმანეთის იმედი უნდა გვქონდეს. დიდი მადლობა მინდა უთხრა აგრეთვე ხელმძღვანელ პირებს, რომლებიც სხვათა შორის არიან თეიმურაზ გიორგაძის სიახლოვეს. გასაგებია. დიდი მადლობა თქვენ თავად. დიდი მადლობა სამივე თქვენთაგანს ბატონებო. დღეს ჩემი სტუმრები გახდნენ გიორგი დიასამიძე, ლევან როსტომაშვილი, გრიგოლ სხილაძე. მე მომავალ სამშაბათამდე დაგემშვიდობებით დროებით.